გამარჯობა, მე ვარ ნინო ხაჩიძე, თქვენ უყურებთ ჩემს ვიდეო ბლოგს, ჩემს არხზე YouTube-ის არხზე. დღეს მე მყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, мама გურამ ოხოზორია, დიდი დიღმის წმიდაニコოლოზის სახელობის დაძრის ამბუდო მсахური. мама გურამ ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი და ჩემებს მაგდა ძალიან დიდი სიასيامეულა და ძალიან დიდი პატივია რომ ექნება საშუალება თქვენთან ერთვისაუბრო ჩემი აზრით უმნიშვნელოვანეს ა საკითხზე და მე ორიოდეს ისიც ყვითვები ჩვენს მაყურებელს რა თემა არის, რომელზეც დღეს მავანგურა მოთხოვილია უნდა ისაუბროს. ანუ ადამიანებს ჩვენს მეც ალბათ თქვენც თუ გავიხსენებთ, მქონია მომენტები მე ნაკლები სიხშირი, თუმცა დავფიქრებული ვარ, რომ რაღაცები ხდება და გამოიმართება ჩვენ ცხოვრებაში, რომელსაც ჩვენი აზრით chosen arvim saxurebt, aif pikhrobt da verafit vera mighsnia, ratom daushua es gmertma, ratom daushua es samqarom, ratom daushua es tskhovebam. rikshemtkhovashi zo gierts zo gierti amis gamo borotdeba, zo gi pilikit ughrmavdeba, magram ukma qopilo adamianebs raodena ma chuen garshemo ალი მაინც ძალიან ბევრი მე გეტყვით რატომ ავირჩიე ეს თემა. ეს თემა შეგვიძლია ავირჩიო იმის გამო, რომ ჩვენს საზოგადოებაში ერთისრომიღებულია ძალიან ნეგატივი და აგრესიული დამოკიდებულება ერთმანეთს, ასევე მასობრივია და ეს გავრცელებული უკმაყოფილება. უკმაყოფილება გარემოტი, უკმაყოფილება ქვეყნი, უკმაყოფილება, თვქოთ პოლიტიკოსები, უკმაყოფილება მომავლის არცულით აწმყოთი, მეგობრებით, ნათესავებით საერთოდ მთელი გარემო, მთელ სამყაროზე ხანდახან მე يكون باشتابشتيلهبا განსაკუთრებით საციალური ქსელებს კითხულობ სხვადასხვა ინფორმაციას თქო სატელევიზიო ეთერებიდანაც რომ საერთოდ ჩვენთან ადამიანების უმეტესობა განაწელებულია თელ სამყაროზე მას ისინი ფიქრობენ განსაკუთრებით რომ თელი სამყარო არის მათ წინააღმდეგ რეალურად ეს ყველაფერი არის ახმის საკითხი და ახმის პრობლემა და ყველაზე საინტერესო არის ის რომ ძალიან კარგად ხსნის ამას ჩვენი ქრისტიანული სარწმუნოება. და სწორედ იმიტომ არის დღეს ჩემი სტუმარი, მამა გურამი, რომ ის მოგხსენ საშუალებას ის ჩვენ აგვეხსნა მასთან ერთად, ჩვენ განვიხლათ ისეთ საკითხს, როგორ უნდა შევაფასოთ სინამდვილეში ეს პრობლემები, რა ჩვენ გარშემოა. მე კიდევ ერთ მაგალითს ვიტყვი, უფრო პოლიტიკასთან კავშირში, მე მაგალითს შეიძლება მეფიქრა და ალბათ თქვენც გიფიქრიათ, აი რატომ დაуშوان, როგორ დაуშვა, რატომ араბრალდების გამო. მაგრამ ფაქტია რომ დაუშვა, ვერ თმა ის რომ იგივე აფხაზეთი, ეს საქართველოს ძირძველი ტერიტორია დაიცალა ქართველებისგან. ხომ ქართლი, ქართლი, ეს საქართველოს გული ნამდვილად, საიდანაც შეიქმნა საერთოდ ჩვენი სახელმწიფო. და ქართ კათლელები არის ხო ის ძირი ეтноსი ბათოშ მეგრელებთან ერთად და მეგრელები კიდევ აფხაზეთს უკავშირდებიან როგორი უცნაურია მართ მაგრამ აი ჩვენ ქართლის natili დავკარგეთ ესაც რა არის არა შემთხვევითი კი გას აი ჩვენ ხშირად მასე ამბობთ ხოლმე და ჩივით აი რუსეთი რადგან რუსეთი არის ჩვენი მეზობელი ამიტომ გარდაუულად რაღაცა უბედურებისთვის ვართ განწირულნი მართლაც არის თუ არა ესე მეც და პოლიტიკა შეურიე ამიტომ პრინცეჟი მამაგურა მეფიქრო პრო ერთი და არსობრივი და ეს ერთი იგივე არის ქვეყნის ბედი, სახელმწიფოს ბედი, ეს ბედი და ადამიანის ბედი და ის როგორც აღვიქوام ჩვენ, თქვა, ჩვენს ყოველდღიურ პრობლემებს, ასევე აღვიქوام ჩვენ თქვა და ასევე აღვიქوامთ ჩვენ თქვა და აი პოლიტიკურ და გეოპოლიტიკურ პრობლემებსაც. აი მთავარი კითხვა სულ მეც ვფიქრობ ხოლმე, აი როგორია ეს territorial კითხვას დავსვამ, რაც ადამიანს ემარება. რაც ადამიანს ემარება. აი თქვა და მე მჯერა რომ ის მან თვითონ გამოიწვია ეს და მთავარი პასუხისმგებელი ამ პროცესის არის ის, მაგრამ თუ ადამიანი არი მთავარი პასუხისმგებელი ამ პროცესის, მაშინ ღმერთი ცოტა რაღაცაში გონკრეხება, აი, მაშინ აი რა როლი აქვს? ანუ მიმართება ღმერთის და ადამიანის შორის ურთიერთობა როგორაფასებს, ამას როგორ ხედავს, როგორ ხსნის? როგორც ადამიანს აქვს პრობლემები, ტრაგედიები, ის მან დაიмсяხურა, რით დაიмсяხურა და ვისთვის მეetsa მას ეს როგორც განსაცდელი? დიახ, ეს ისეთი მოგესალმებით ნიხარი ამ ეს თქვენს სტუდიაში ყველაფერ. და ესეთ მით უმეტეს ეს თემასს მეხებით რომ ეს რაც კაცობებას თავისი კულტურული מחსოვრება აქვს იმ დრიდან გილგამეშის ეპოსიიცით და ის ეცებს ცხოვრების აზრს ფაქტობრივად უკვე რა არის მეტი რატო ვარ ვინ ვარ რა უნდა ვაკეთო სად მივიდე. ხოდა ახლა გადაცემის ფორმატში ბუნებრივია ჩვენ ამ თემას え, რა მოწურა. ეს იმას არ ნიშნავს, თუ ჩვენ არ ვისაუბროთ ახლა ძალიან მომწონს ეს გრიგორი ნოსერის ა გამოთქმა. აი ზუსტად იმასაც დაქფირებით რა მოუწურავია საერთოდ ციფზნ და წოდ და მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, თუ ჩვენ არ გამოვთქოთ აზრი და ამარებს. აი დაუშვათ მე რომ წყაროსა მივიდე თუ თლიანად წყაროს ვერ დავლევო. ეს იმას ყვარი შევსწროდა უშედი კიდე და ერთი ჩიკადავליו ან ბაღში თუ ყველა ხილი დაუშვოთ ვერ ვიგემე, მაგრამ ხოჩიმეზე რამდენიმე ნაკოფი მოვწყვიტე. ჩვენც ასე დიდი და რაღაცა ის დიდი. ეს ნაკოფი საერთოდ არის რაღაცა სახად დავაგემო. ცოტათი მაიც შევეხები, ტირითო, მე დამტრგუნა, ესეი ეს sakithi, ყველაზე წვავი არის, რაც აზრუნო, აზრუნება არ შეបობს და რაღაცა ვთქვი ამ თავის ઉપર ნება და ამ ბედისწერას დაგავშილებთ. უხფ თელიჩები ცხოვრება ამას დავストრიალებ იქ რაღაცა გუგში შევედი და იქ თუდად გავხდი კიდე აღ გამოვთე აზრე არ ქონდა და ერთი ეს გამახსედა მეერე რომ იქ ეფსულ არ არის ამდენი რაღაცა დაფიქრება და ზედმეტი ჩაძიება შეიძლება სულ დაიკარგო ამიტომ რაღაც ნუ ერთი გამოთქვა არის რა ეს ზარი ხოჭო რომელიც დაფრინავს და წესით დედა ძიმია და ფთები მდანაც უსტი აქვს რო წესით ფიზიკის კავშირით არ უდა დაფრინავდეს მაგრამ ხოჭომზე არ იცის და დაფრინავს ანუ ზედმეტად სწოთდაში რო ჩავალ საერთოდ ჩამოვვარდები და ასე და ვიცი რა არაფერი ვიცი სამავლოთ ჩვენ აქეთ მივდივართ ხო და აბიტაბაი როგორ საითად მიუდგეთ მოკლედ ერთ სიტყვა მე მოსკეში გამოვყავი შეეძნათ კომიდან რომ აიquela პერიოდი ახმაზე არის დამოკიდებული აი მოდი აქედან დავიწყოთ და გავშალოთ ახლა ეს ძალიან ბევრ ამას გვასწრებს საერთოდ ადამიანის უფრო ადრეულ კულტურულ ამა 600-ისკეში იყო მიღებული რომ სტიქიები თუნდაც ბერზული მითოლოგია რო ავიღოთ და ისტორია სტიქიები ტოტალურად მოქვედებიან ადამიანებზე და აა ვერ გაიგებ როგორ მოქვედებიან არის ბედის ქალღმეთები იყვნენ რომელთა ზღ vectơსაც kiesirodat და რარჩებოდათ მაშინ თუ სტიკია თვითნებურად მოქმედებს ადამიანი და უცველი მაშინ ადამიანმა არ უნდა გამოიמוש რაღაც მედეგობა აი ამ ანარქიის და ქაოსის წიაღში როგორ გადაირჩეს და რაღაცა სტოიკურ ფილოსოფიას ახედან არის ან ჰედონიზმით ვარი და უხვიჭოს მაინც კდებით და რა მხოლოდ ჩამოსოთ მაინცაცავალთ ან ფილოსოფიური ჩაღმავება და მოდელები, ფილოსოფიური უამრავი მოდელი და კონცეფცია და რაღაცა ისეთები არის, იცით თქვენ საზრო. ну უფრო адре аगे შუმერებიდან იწყება ჩივილი, სამყაროს მიმართ აი ერთი ძველ შუმერულოცო, мамаო, გამჩენო, მასა ვიცი როხასავით შემო გვღავლებო, როდემდე ვიქნები მიტოებული შენგან. ანუ ის რაც ახლა ჩვენ გავაჩღერეთ აკ რომელიც ადამიანს დღესაც ოხვებს ეს არახალია ეს არის უწყვეტად სანამ ადამიანს როგორც მოაზროდები როგორც ის ვისაც შეუძლია დადგეს და სამყაროს კითხვა დაუსვას მის გულში შანთავს ეს და აი აქედან მოდის ამიტომ მოდი ესე ვიკიდა რო ვთქვა ახლა ერთი საწისი ყველაზე უმთავრესი ეს გარშემო რომ ვისაუბროთ და ზარო არ გავიფატოთ მოდი თემა ძალიან დიდია ანუ რას ნიშნავს რო ჩემს ახმაზე ან მეрахან ახახა მაინც ასულივე პირი ვარ და а როგორ християни, маится жобяро ам კუთхиდან დავიდა, იმიტომ რომ აუ შეიძლება ფსიქოლოგები და რატომ ეს არის? ფსიქოლოგიის კუთхиდან დავი ნახოთ თავისუფლება და დავი ნახოთ რატომ христиანობის კუთхиდან, დიახ. როგორ ფილოსოფოსი, екзистенციალისტის, სოციალისტის, ამიტომ გამოუყოთ ახლა, და იმით უსრულят გავქცემს პასუხს და მეერე ვიცაცუ და შეიძლება გავშალოთ კიდეც. ანუ мацховариアボス ასეც იტყებს, რომ უკეთუ твали შენი боротия თელი შეეული ან თელი სამყარო ბოროტი. ახლა ჩვენ სცენაზე როგორ გადმოვ tartarოთ? ბოროტი ეს არის თვალი მზერა, ეს არის შენი შინაგანი ხედვა როგორ სამყაროს უყურებ. თუ ბოროტია, ანუ თუ ეს არის arasubta, ara jansaghi, arasruli, aramrteli არამედ ნაწილობრივ უმციფარი ფრაგმენტული ბოროტი ამას ნიშნავს ბოროტი არ სობრივა და არ არის ბოროტი ეს რუსაველი ცამბობს რომ მეტი კარგს ამოვლებს და ბოროtsc არ დაბალებს შესაბამისად ეთიმოლოგიურადაც ბორო ნიშნავს მეგრულად ეს არის უგუნური სულელი პი და ბოლოება და ბერძნულში ასე ტომო მორჩვილს ნიშნავს და უგუნური ანუ უმციფრი არის ხედვა ანუ არასრულფელი ხედვა არას ორი ხედვისგან სამყაროს იღებ ასეთად შე ამიტომ თუ შენი ხედვა ასეთია უგუნური უმციფარი შესაბამისად სამყაროსაც ასე დაი ხუთი შეცხოვებასაც. ახლა ამაზე მივიდეთ კვანტური ფიზიკა. ანუ ნიუტონის ფიზიკა რა არის? ნიუტონის ფიზიკა გეუბნება, არის სუბიექტი, ახმელი, არის ობიექტი. აი, მაგალითად, მე უყურებ, აი, წითელ რაღაცას, აი, კეთ ბოთლს. და ის ბოთლია ისეთია, чемგან დამოუკიდებლად ის სკამია, ის გამაღები აპარატულა. მაგრამ როდესაც ახაც ამ კვანტურმა ფიზიკამ devkitara rom ratsar da paradoksi iqos da arada es ukve metsniereba es ara et smenisagan. Dia. Yeah. Chven am kvanturi fizikas ukve tskhovropt ogon atvisebuli ara gauk chven ukve sva realobashi gadavet es saotsari samqaroa rometis geobuneba shen rom is asetie imtoki ar er, tavistadari aseti shen saxkmaši yeah, gezdleva aseta shero sva lai gekhma kondes ჩენ იმას ასეთად ვერ დაინახავ. შესაბამისად შენ არ ახარ პასიური დამკვირებელი, არამედ შენ ხარ მონაწილე და უფრო მეტი შემოქმედი ხარ რეალობის, ანუ შენქმნი ფაქტურად რეალობა. ესეmata ელემენტარული ნაცილაკების დონის აღმოაჩინეს თუ ოდესას დამკვირებელი უყურებს საქციეს, აი მიკრონაცილაკი, ის ხარ კვანტია ხარ ფოტონია და იმის მიხედვით თვითcos ეპრანჩებაო თვითcos იმიტომ რომ შეიძლება თუ უყურებს სვანაიერია თუ არ უყურებს სვანაი შოკი არის ეს არ ექვემდება რომ ეს რეალობა შესაბამისად ყველაფერი შედგება მცირე ნაწილაკებისგან ანუ განწყობაზე ეს უზნაძის თეორიაც ისეთქენ ადამიანი ისეთქვა გვიდა ჩვენ და აქედან დავიცხებთ ახლა იესოს ამ იმას გავშლით დრო А там и нам самкароში არ არის რაღაცა ფიზიკური დანამატი, როგორც амбоде материалистиები, ანუ расамбобильсиньо, იდეა არის დანამატი матеრია ეს. Ну, Фройდ ამბობზე აა, რომ რელიგია არის, ნევროზი იქით მარქსი ამბობს, რომ კუჭია ყველაფერი და ადამიანს თუ დაუკმაყოფილობ კუჭეს მათ ხונასის бедний იქნება, ფройდი ამბობს ნევროზი, მოკლედ, მაგრამ პირველადობა, ანუ იდეა არის, ცნობიერება არის, მოდელია, რაღაც აზერისია პირველი, თუ матеრია და აიაქი შეიძლება ყველაფერი, ანუ მე არავარ მატერია თუ ჩემზეა დამოკიდებული რაღაცა შესაძამისად. ნახეთ, ჩემი მიდგომა როგორიაა სამყაროს მე. როდესაც მე მგონია რომ ობიექტი ჩემგან დამოკიდებულად არსებობს და ამ მოძიერტო რეალობაში მე კომფორტი არamak, მე რას ვიწღებ? გარდაკპნას ვიწღებ მორგებას. რევოლუციები, პოლიტიკური სისტემების, სოციალური რეფორმები მიდის ყველაფერი რომ მე აი ბალიშივით მოვირგო ეს ჩემზე გადმოვაწყო, ჩემთვის კომფორტული სამყაროს შექმნა. ესეც გვtildeგან არის, იმიტომ რომ ასე რომ არ გარდაექნა სამყარო დაverschებოდი <muchos> დღეს. შეში ხო ეს სტორია ეს რაღაცნაირად გაგვიტყُوا განგებამ რომ გადაგვათხერვინო ყველაფერი მაგრამ თავარი თურმე საერთი მე ხვდები ამ ყველაფრის მე რომ შენ თურმე არა ხარ მარტო მატერიალური ნაცილაკი, ანუ აქედან იწყება უკვე რა ახლა მივადგე ჩვენ ამას რომ ჩვენ შეცხოვრობთ რა ნაცილი რომ ეს მატერიამ და არსებობდა და იმიტომ кванტური ფიზიკამას გეუბნება ესე იგი შეგიძლია სამყაროს მიმართ ხედვა შეცვალო, სამყაროტი არ შეცვალო და აქ არის იესოს უკვეაც და მივიდათ, ანუ ჯვარი რა არის? ანუ იესო უარს ამბობს მეფობაზე, უარს ამბობს სამყაროს უხერხარევაზე თუნდაც განკურნებები და პურის გაბერ დაფურები ისიც მეატოვა რა თქო შედეგი არ გამოიღო და ააპურა 5000 მეორე დღეს ისევ მუქთაპური უნდა და ანუ იმის ნაცვლად რომ გონსმოსულიყო და მიხვედროდნენ რა გააკეთა ის თვითონ გაეკეთებინათ მათ მოთხოვეს ზარმაც სიზარმაცეში ჩავარდნენ და გააჩერდა 10 კეთროვონი განკურნა ერთი მოდის მადლობისათვის და ის წვეთსა მყაროს რევოლუციური გარდაქმნის აი ესე ზალის ხმევას და აკეთებს რა საკუთარი თავის გარდაქმნა ჯვარცმა ის არის სწორედ ის რაც ქრისთებს შემოიტანა. ანუ მონანიება, როდესაც იოანე ნათლისმცემელი დგას იორდანისთან და საラム ქრისტე გამოცხადდება, ანუ მესია. ახლა მანამდე შეხო უნდა ანუ მიმიღები, რომ ის მიიღო შენო და გამართო შენი თავი, თორემ ვერ დაინახავ. და იოანე იოანე აკეთებს ამას და რა არის ეს? ანუ რა უნდა გააკეთო შენ რომ ქრისტე დაიტიო და მიიღო? ეს არის პირველი სიტყვა, მეტანოის Ate. ეს ბერძულად მემართავს. ანუ ჩვენს ენაზე მეტანოია გამოიგეთ ახლა მეტანია როგორი ამბობთ ძმაო ეს უკვე ცოტა ისეთ ისე უფრო ხრმა გაგება სიტყვა სიტყვით ნიშნავს შეცვალეთ თქვენი აზროვნება მეტანოია გონების ანუ შეცვალეთ თქვენი ხედვის კუთხე თქვენი მიდგომის კუთხე ცხოვრების მარტასი 180 გრადუსი ანუ ცხოვრება კი არ შეცვალეთ ანუ ის შედეგი ის ცხოვრება რომელიც თქვენ გაქვთ ეს არც თქვენი араჯანსაღი მიდგომის შედეგი. შესაბამისად თუ გამოצלית მიდგომას ცხოვრება დაგილადდება. ანუ აქ უკვე кванტური ფიზიკა ახლა რასაც ამბობს ნეონანიებაში ჩადებული აბა რა არის? რომ ცხოვრება არც დედა და არც დედინაცვალი იმის მიხედვით იქნება ეს antided, antidedinal, თუ ვინ იყურება შენგან, როგორი ხეთვით უყურებ. ანუ, სხეულის მასასთან აიგივებს შენ თავს მასალის ასებასთან, რომელსაც ეს ბუნება და ცხოვრება კიდემარტო შენის დასაკმაყოფილებად ხუთი გზობის ორგანოების, თუ როგორც ძული მე არსი, რომელსაც ამ სხეურში ცხოვრობს თუ ისე უყურებ, დედა იქნება. რატო იქნება დედა, იმიტომ რომ gauge მიუხთი. ანუ, რუსია აი გენიალურად და ქრუსტავე. უცები მოსრის მწოდნეთა, წოდერამან ხელოვნებამან ახა ის უცები ძველ ქართული სიტყვა ჩერო ვამბობ უცებ რატო ვამბობ უცების სიტყვა სიტყვი შეიძლება შეუცნობელი აი უცებს იმიტომ ვამბობ რომ არ ვიცი რა ხდება და ჩემი რეაქცია არ უცოდიერებით გამოსულა თორე იქ შეიძლება უბრალო ფოთოლი გაფაჩუნდა რაღაცა მაგრამ მეგული გამიხეთქოს შესაძლებელია რას მოსპობს ამას არ გაქცევა არ აგრესია არ აბრძოლა არამედ ახロス მისვლა ცოდნა ცოდნა ანუ მარტო ცოდნა საერთოდ იეთია რო გველი ყოფილა მაგრამ ვიცი გველია მაგრამ ახა მიდი და მოერიემ გველოვანებ ამ როგორი გავანეიტრალო უკვე მეორე დაემატა კიდე. ის გასახრელდა მოიწვა ენაც გვილოდ მოუბა. შესაბამისად, შესაბამისად. აი ისევ დაუკლებ თქვენ კითხას რომ ბევრი ჭივის რატო არის წخورებს ამ ძინერათო დამტო ვაღა მერთმა რატო არის რატო ანუ რომელი ამას არ დაუშვებ და ხო სიადილ უსამართლობა ეს სატანა ეს ღმერთია ეს ყველაფერი არის ჩვენი ფსიქიკური არა ჯანსაღი მდგომის შედეგი. და თუ გიდა ეს დილემა გადაჭდეს, იმდენად იმას კი არ უნდა ეცადოთ მოიilgოთ, აი ჩვენზე გადაერწყოს ხორება, არამედ უცები მოსდეთ, ანუ მისავლეს წوري მიდგომა ცხოვრების მიმართ. რა არის ეს ქრისტიანული მიდგომაში ეს გულისხმობს? საკუთარი მეზე არ დაנדობა,C იმიტომ რომ მეში შემოსული სამყარო არადეკვატორია და ის არ არის რეალობა, იმიტომ რომ არსი, რო შეიძლება სამყაროსი, შენგანაც არ შეიძლება იყურებოდეს. შევროცათილერ ვნებითა ხარ მოსული მოცული შეсамყაროს უღერბულकोट ვნების დაკმაყოფილების ობიექტი და შენ გეძლო ანარექის შენივე ვნებების შენივე გამპირობებული წნობიერების აზრრობების მიჯაჭულობების რეაქცია შენ ეცუთი სოფელი სწორედ ეს ბადეა რომელიც შექმნა ჩვენმა აი ამ მოწყვლადმა ნარციზულმა ეგოცენტრიზულმა ბუნებამ მოქსოვა თავისთავში ეცუთი სოფელს ასე ცობა არა ამ ეცუთი სოფეში ისეე არის მერტი როგორც ყველგან უბრალოდ ჩვენ შევქმენით აი ეს მიკრო რაღაცას სამყაროს ეს ეს ხო მერტმა დაუშვა აი ეს რისი შემდეგი ანუ ეს ეს არის თავისუფალი ნების გამოხატულება ამ ასეთი ანუ ადამიანისა თავისუფალი აი ხშირა და არის ხო აი თავისუფალი ნება იღმერთი ამასაც კიდე ვთქვათ სუამენ ამიტყვის ადამიანები რომ ვთქვათ ღმერთთან შექმნა ადამიანი და მისნებაზია ყველაფერი დამოკიდებული და არი კიდევ თავისუფალი ნება აი ეს როგორ უთავსდება ერთმანეთს მაგრამ რომ ყველაფერი ღვთის ნებაა და მე მაგ თავისუფალი ნება არ მე მაგ თავისუფალი ნება არ ყველაფერი ღვთის ნება იდეალური კითხვა ეს არის დილემა გადაუჭრელი დილემა ასობით ფილოსოფოსი და თეოლოგი იმტყობს თავის ამიტომ აკ ცალს ა ერთნიშოვანე პასუხი არც არსებობ და არც არის საჭირო არსებობდეს იმიტომ რომ განგებავ უშვებს ამ იმას მრავალგوارობას და სულ იმ მრავალგوارობი და ნერლა იბადება ის ეს ერთი ჭეშმარიტება თავის თავში არც არსებობს მე ყოველთვის ვამბობ ყოველმე როცა მეკითხებიან უნდოდ გამზადებული მე ესე რაღაცა მოვუღოთ და მივცე პასუხი ნუ თქვი ეს ზარმაც ეს შენი არ იქნება მე მე გეტყვი მაგრამ ა ყველა თავისი პასუხია რა პასუხი ჩემო ნინო არის ჭერნახული კითხვა და პასუხი კითხوارის დათესვა დაუშვათ რო დათესავ დათესვით და ჭინახულამდე manzili kho gadis და არამხოლოდ manzili და დრო არამედ ზალის ხმება არამხოლოდ ზალის ხმება მაგრამ სწორად ზალის ხმა აგროტექნიკა უნდა ეცოდებ მოყარის ტექნოლოგია უფილი უნდა ყوارო და საზამთროს მარცვალს თესავ და ამ ხელ საზამთრო მოგა მაგრამ რამდენი იამდურაკუე მაგას ქალო ჭირნახული. კითხვიდან პასუხის მიღებამდეც იგივე მანძილია, იგივე ზალის მოვა და იგივე აგროტექნიკა. არ უმი იგივე სწორი მიდგომა თორემ არასწორად თუ მიუდგები პასუხს ვერ მიიღე. რო პასუხად რომ მიიღო, ეს უკვე შენი პასუხია, შენსი ფარტორი, სამყარო ღმერთმა არ მოგცა როგორ პასუხი. შენ ხარ შეკითხვა და შენ გახ პროვოცირება, იმიტომ კითხვა ის არის რომელიც ნაკლებობა და ნაკლებობა თავისთავში არ არსებობს. ნაკლებობა თავისთავში გულისხმობს ის არის ისვსავის გარეგო წყურვილი თავისთავში გულისხმობს ამ წყურვის დაკმაყოფილებას და ობიექტსაც წყალსაც. ზუსტად ეს შეკითხვა ეს არის ჭურჭელი, რომეში შეიძლება დაიტიო პასუხი. ამიტომ ყოველთვის უფალია ფოს ნეტარარი სულით ღატაკი ნეტარარია. ხო, راستიშავს ეგ მე მოწურებული ვარ, რო დავიტიო პასუხი. შესაბამისად, ეს კითხვა, ჩვენ რო ვთქვით, ეს არის ესე დილემა. რომ შესაძ შესაძ ამერი ხოლუდა ხოლუც ჩაკვირები ჩაზრომოგები თვითონო და მივიდა საქამდე მაგრამ ინფორმაციის სახით რა ხდება მაიც აი საქმე როგორია გადაწყვეტილი მაინც აინტერესო ან თუ ერთ ერთ ხირო გმერთი პოვლის შემძელია პოვლად მოწალია მეორე ხირო ადამიანი შექმნა რომელიც თავისუფალია და წერია რომ უბატონის შექმნა და უბატონას ის უბატონ რო ხო გმერთია დი შე შესაძ თუ ადამიანი უბატონოა машина ღმერთისთვის შეიძლება სულაც გადააყიანოს ადამიანს მეტყავს რა არ არის ღმერთი და აკეთებს კიდეც იმიტომ თუ ღმერთი შეზღუდავს ადამიან თავისუფლების მას машин ის არ იქნება უკვე უბატону და ნახეთ რა დილემაა машин თუ ღმერთმა ყველაფერი იchitz მაშინ სად მაგ თავისუფლება და ყველაზე ისეთი მისაღები პასუხი რა არის აი დაუშვებ მამას ხალ შვილი და мама თავისი შვილის შემდეგი რაღაცები იცის, მაგრამ სულაც არ ზღუდავს ამისგან. ამიიცოდეს მამიკო, მე რა, მე არ მიზღუდავს ის რაც მოქმედება. არ იცოდა უფალმა რომ ადამი და ევა მე იმ ხილჭაკოსენ. თუ რაღაც ის გაიხედა ღმერთმა, ცოტა ანგელოზებს ელაპარაკებოდა, ამ დროს ბავშვებმა ნახ რა, კიდე შეშინებული მორბუზ რა ხენით ხო არ გიჭამიათ და მართლა დაიჯეროთ, ასე რომ ღმერთის urgitidga და ვერ ნახა რა გააკეთეს? იცოდა, ხო? ვუნეპერივი იცოდა. მაგრამ წოდნა სຸດა წარზღუდა ხელისუფლებისი მეტყერ ღმერტ არ შეიძლება არ იწოდეს ღმერა ნახეთ ღმერტი წოდნასაც ჩემ წოდნაშვილს რა განსხვავებაა უყურეთ ღმერტის არსი და წოდნა ერთდაიგივეა მანძილი არ არის ის უდრი წოდდას თავისთავში იქ დეგრა ის არ არის градаციები წოდნის ან დრო არ არის რომ რაღაცა შეეკითხოთ მეც და მაგაც დაგუგლავ ან რაღაცას ვიტყვი ხო ვიტყვი ჩვენ მაგრამ ღმერტმა мистъсыз თვითონ ცოდნა იქ არის მაგრამ ადამიანი ღmertისგანაც ხო პერიფერიაშია დაშორებულია ღmertის გავლენისგან ანუ არ არის ძალეკილი დატბორილი ღmertის ცნატისგან სიცხადისგან ამიტომ შექმნა მან ადამიანი თავის გარეთ დაუტოვა ადგილი რომ იქ მას ეგონოს რომ ის არის თავისუფალი თუმცა ማንიც ამ ადამიანის გაფიქრების მეredis ისას გააკეთებს, მაგრამ არ ზღუდავს, ის თავის აი ამ ბალკონუმ თავის ეს ეგრეთ წოდებულს. რაღაც ესეთი ბაღში ასე რომ ვთქვა, რაღაცა სანახებში, ის ახორციელებს ამ თავის ნებას. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ერთია ღმერთი და ყოველგვარი დანარჩენი საბოლოო ჯამში დიდ სინათლეში ისე ღმერჩი გადის იქ. თავის თავში არსებობა არავის და არაფერს არ აქვს. მხოლოდ ერთი არსებობა და აი ამით გადაილახება ეს დილემა. ანუ ერთი მხრივ ადამი მართლა არის თავისუფალი და მას შეუძლია ეს გარკვეული დონეზე, მაგრამ მეორე მხრივ მერთმა იცის, კი ბატონო, მაგრამ ის წოდნა არ ზღუდავს ხმერ ადამიანის თავისუფლებას. დიახ, მე კანгахანს მეკონა მამავურამ, მეც ვიმეორებდი და ეს ძალიან ძიძად ბზუ გამონა თქვა მათ მეჩიდა, რომ საკუთარ შეცნებებზე მხოლოდ სულელებს სწავლობენ. ახლა მგონია რომ ძალიან არასწორად მიმაჩნდა, იმიტომ რომ ყოველას აქვს ყოველას თავის შეძომაზე სწავლობს. მე მე ასე მგონია და თუ თან თუ შეახწიტო ყოველას თავისი თავისი პასუხია, სხვა універсаლური პასუხი არსებობს. კი, ჭეშმარიტება არის ერთი რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ხო თავისი გზით, სხვადასხვა გზით მიდის ამ ჭეშმარიტებამდე და თავისი კონკრეტული სიტუაციიდან გამომდინარე მიდის აი ამ ჭეშმარიტებამდე, აი ამ პასუხამდე. ეს პასუხი კი არის універсаლური, მაგრამ მე თუ ჩემი შეცდომა არ ჩავიდინე, მე თუ ჩემი წილი წოდებები არ ჩავიდინე, მე სხვის მიერ ჩადენილი წოდებებით და სხვის მიერ დაშვებული შეცდომებით შევიგრძნე ногуц адамიანი ხავს გასხივოსნებული თუ აღასაგებია, დიახ, იკეთახები. რომ ღმერთმა რადგანიცოდა რომ შეცოდა ადამიანი, როგორ შეიძლება მას ადამიანი გაეწირა და ცალმხრივად ცოდვი შეdevkitია ადამიანს, ისე რომ არ გადაეწონა ეს იმ სიკეთის რომელიც მოყვებოდა ამ ცოდდაცემას და ზუსტად ასე. აა ყოველი ცოდვა ცოდვა ბერძნული სიტყვა ამარტია ნიშნავს აცდენას. დასვი ისს განს გადაბიჯებას, აი გადა გადა გადახვევა, გადაწდომა, გადა ხო და აიიკიდან არის შესაძამისად მონანიება გამართვა. ანუ ეს სიმრუდე, რომელიც გადახრილია, გადაწეული და ეს მონანიება, რომელიც მართავს ამას. შესაძამისად ამ შეცოდების შემდეგ, რაც ადამიანს აკეთებს, აი, რასაც იმის იმის უკუშედეგს იყნეს, მაგრამ ეს უკუშედეგი და სიმძიმე მას განასწავს. ცოდვა რა ხარ განგებამ დაუშვა რომ ცოდვა შედამე ჩავარდი უშესაბამისად მან ეს გარდაქმნა გარდაქმნა უკუ შედექს იღებ დაデბი შედექსი ცოდვის შემდეგ ადამიანი მაღლდება და უფრო მაღამდე მოარობაში მოდის ვიდრე ცოდვამდე იყო საოცარია მაგალითად დავითის მაგალითს გეტყვით დავით მეფე რომელიც თავის მეგობარ ურია ხეთელის ცოლი რა გააკეთა ხო ყველა მიცეთ ახლა ესვენელმა და ამის ისტორია რო არ მოყვეთ ანუ თვალი დაადგა ქალს რომიხვდა რომ ეს ურია ხეთელის ძოლია მაინც იმდენად ის იყო აი მოეშვა ამეთ და ამის გარო დაორსულდა შემდეგ როდეს იგებს და დაორსულდა მქალმა რო შეუთვა და ეს გამოიხმო ომიდან თავისი მეგობარი ურია და რადგან ის მას უნდა დადეს აღში დასულობა ცოლსა და მე რო ისერი ყფილიყო რომ ამთავის კვირის გატავს იმ შვილი და ურიემდან ერთგული იყო დავითის რომ არ მიდის აღში და იძულებული გახდა დავითი რომ ფაქტობრივად წერილ გაატანა იქით ომში შედართა ვარ ცის გადასაცემ შედართაურის სადაც ეწერა რომ ურიე ხეთელი ყველაზე ფიცხელომში დატოويت მარტო და მოკვდა წესხები ამას მეტი შეიძლება ვერაგობა სიძლიერული საკუთარი მეგობრის მეგობარი მოკლა მწოლი წართვა და მისგან წარმოგიდგენიათ მაგრამ რა ხერა ხდება აა იქე ნათან ცენასარბეთო როცა ამხელს დავით სამსაქმეში როცა დავითი ხდება რომ შევწოდეო თელიგული და 40-90 წლებში დავით იმ დროს იმისთვისაცაક დაწერილი თელსაჯარო え, გამოფინა თავისი საქმე ამ 40 წელს ამ დიმდენად მოინანია. მაგრამ რა მოხდა, ნახეთ, ის ბავშიკი გარდაიცვალა ის პატარა იმისგან პირველი, მაგრამ მეორე შვილი ვინ გაუჩდა, აბა? சாலომონი. და راس поставился. சாலომონი პირველი, ანუ цодви შემდეგ მონანიები დავით უფრო მაგალ დონიზადის ვიდრე ამ цოდოამდე სოლომონის შობა ნიშნავს ხარის ხობერობა სულიერების ყველაზე მაღალ საფეხურზე ასვლას. ზეშეცდომილი უფრო მაღალ საფეხურზე ბრუნდება მამასთან, ვიდრე მანამდე სანამ მამისგან წავიდოდა. და ეტიმონანი ეცოდვილი უფრო ახლოს არის ღმერთთან, ვიდრე მოუნანიებელი ფარისეველი ციგნობა, რომელიც როგორ შეთქვი ისე გარდუნულად იცის რა არის ცოდვა ზე ან ციგნიდან ან თეორეულად მაგრამ ავაზაკი პირველი რცხonda რატომ შეგნებით მან ევობება რო მომიხსენეს ასოტობეში და ამით მან ჩამოშა და ყველა ცოტვა ანუ ამ შეგნებით შესაბამისად პრობლემა და ცოდვა ბჭალებში ცოდვა კი არა უშუალოდ არ ამეთ მე რომ კითხოთ 17 საკუთარ თავისად მინდობა და თუნდაც ის რომ მე რატო ჩოდე და ამისგამა არაპატიო საკუთარ თავს თუნდაც აი უდას მაგალითი უდა იკლავს თავს რატო? ჩამოშშოთა მართლის ისხი გაუჩი მოინალია იწერი შეინანა უდა მიხვდა მაგრამ საკუთარ თავი გაინადგურა არ დაიტოვა არაპატიო საკუთარ თავს ეს ეგოისტურად ამ პარტავრულა ეტერმი იქნება საკუთარ თავზე მდიო აბა 17 ეს არის საკუთარ თავზე მინდობა შენ სხვა რეალობა არ გყავდა ღმერთის ან არ გჯერა შენ გინდა რომ ストორი იყოს იმიტომ რომ შენ იქნება როგორც ღმერთი მომიწამლე ჩვენ შესაძაბმისად მე רוცა ცხოვრობ როგორც ღმერთი მე ჩემ თავს გავანადგურებ და არ ვაპატიებ ღმერთზე ნაკლებად მოქცევას ესე იგი აბა ეს უკანკატავნობის წერვალია სიმდა მეორე არა აქ დასახები უკან და ურჩევია გაინადგუროს თავი ვიდრე ვერ მოინანებდა პეტრემაც იგივე გააკეთეთ სამჯერ უარფორმა მაცხვარი მაგრამ პეტრე ტირის იმიტომ რომ პეტრეს ochonda კიდე ვიკიც ქრისტეს იყვარული და აი უდას რო არქოთ და ვერ დაიხია უკან და გადაתყდა იქვე სხვა სიტუაცით არ ქონდა ალტერნატივა და ის განადგურდა ვერ ზიდავდა მას ამიტომ ადამიანებს იმდენად ისკიარუდა ძაბავდეს რო ჩვენ ცოდავთ არამედ ის რო სასოება არ გვაქვს უფლისმიმართ რომელიც მოწალია და უკვე შეგვიندو ქრისტეში მოკდო ქვია მას ახარება სასახარულო წყება რას ნიშნავს რომ მან იცის შეიძლება ცოდვილი ხა შესაბამისად შენი ცოდვა უკვე ანულირებულია ანუ უკვე შენი ცოდვა შენი ცოდვილი ცხოვრება კი არ არის შენი ურწმუნეობა მიუღებლობა რომ შენ გეპატია ერთიტო რატო ახარულწმოდო არ იდება ქრისტეს? რატო? იმიტომ რომ ამ პარტავანიხა შენ არ არ წდება დახმარება. მე თვითონ გავხედაჩავ და გამოიგონე თეორიები რა, ადამიანი არის ეცოდვა, სუთაც არ არის, ეს შოურები მდგომარობა და ადამიანი დიდია, ის თვითონ მიხედავს თავის თავს, არანაირი მაცხოვარი არ წდება, არანაირი მხსნელი, არანაირი ცოდების მიტევება და ხდება სუბლიმირება, ხდება ცოდვის საერთო ჟარგონზე რომ ვთქვა გაправება. ეს არანაირი ცოდვა არ არის არაფერი რატო უნდა იყოს რამე ცოდვა საეთოდដែលអាចებს საზომი და ღირებულება ნახე სადამდე დავეშით უკვე დღევანდელი დაუშვოთ ფილოსოფია ლიბერალიზმის მამაგურა მაიცუნა გიხოთ ესო მათცხებს ღვთის იოვის ამბავშიც ატარა ვიყავო რომ წავიკითხე და მანქანაც გამიჩდა ისე რომ ატარა თავში რაღაცა კითხვები და ახლა თქვენცობ ძანეთ მეორე შევად მეცა სოლომონი დავითის ამბავი გასაგებია სოლომონისად გასაგებია ის チュილი რომელიც დედის ბუჩილში მოკდა того? Иччули, რომელიც ძედის муцелში изввше хо Ага Давидზე ვთქვით? Да. Ой, и иманадашава. Касакеبيه ხო? Хоть аяк ჩვენ ვადგენთ უკვე იმ საქმეს, რასაც ქვია ღთისგანგებულება, რომელიც ჩვენთვის ადამიანური დასაზღვრული ბუნებისის აა ყოველთვის მისაწოდო მე არ არის და კიდე ამ ჩვენ ამ კითხვაზე პასუხს ვერ ვიღეთ და კიდე ჭირდება, არ კიდევ ჭირდება, აი და შეტარებაში იყურება, იქ რაღაცა არის ვაშტი, მაგრამ მას არ შეუძლია თვითონ მიცდეს და ან უფრო დიდ დიდ ბიძIAS და დაიხმარებს ან კიდეს ან რაღაცა ჯოქს, ან რაღაცა შاولةები. ეს თემა რო ბავშვები rato oktoberia დააშავო, ეს ლოგიკის დონეზე, ადამიანური დონეზე გადაუჭერელია, მაგრამ ისევ ამბობ რომ самқароში ყველაფერი თავიდან ჩანს როგორც უსამართლობა, როგორც хаосი, როგორც анархия. და რატომ? იცი რა, იმიტომ რომ ყველაფერი რო გაგებული ყფილიყო, მაშინ ადამიანი როგორც თავისუფალი ნების კონე პიროვნება და ანუ I am siçhadis kweş მას არჩევანი არ და არჩებოდა. იმიტომ რომ ისი ძულებული იქნებოდა რომ ყველაფერი ისე დაინახა როგორც არის. ამიტომ ნაცილებრივი დაჭდილვის ხეში მყოფება ადამიანი რომ ማን ღთიური სამართალს მიაღწიოს ზალისხმები და ზალისხმების gareშე ისი ικნებოდა იძულებით ღმერთის მოაღიარებელ აი მაგალითად ცხოველთა სამყარო, galaktikები, ცნერთა სამყარო, კანონებითა ვენთი ჩადებული ინსტინქტები, ისინი ემორჩილებია და ექვემდებარებიან ერთიან უზენაეს კანონს, მაგრამ ისინი კეთილები არ არიან. მაგ მზე იმიტომ არის მზე რო გარედან არის მზე, ის თავის მოსურებით არ არის მზე. თავის მოსურებით რა ხან არის ის კეთილი არ არის. ყოველ მას არ შეუძლია არჩევანის არ აქვს რომ არ არიან ადამიანები ღირსები და მოკეთი ხალიდან საერთოდ არა მოუ შეიძლება არ ამიტომ ასეთი გვიდო და ყოფილიყავი. მე მერტი არასრულყოფილებაში გტოვებს, ჩვენ ნაწილობრივ მაგაც ჩვენში ტოვებს არასრულყოფილს თავის თავთან თხობ ასებობს, აგეს არის სრულყოფილების ნაკლებობა, რომ მე ჩვენ ამ ინტერესით მიزيدვით ავიდეთ სულოპილ ხედვამდე და იმ სულოპერ ხედვაში ჩვენ უკვე არ დაგჭირდება სხვისი ახსნა. ჩვენ თვითონ გვეცოდინება რომ ისრაელ თავში იყო ძალიან დიდი უსამართლობა, სიღრმეში ჩასვლი შემდეგ რა გასყვარი ხედეთ აღმა ხედვით თავისუფ დები და როგორც ქრისტიანობ მიეჩო ჭეშმარიტებას ჭეშმარიტება გაღათ თავისუფლებები თქვენ აი ერთ უბრალო მაგალითი მოვიყვანახა გასაგებ მაგალი აი დაუშვათ მამას ის უკაცრავად ეს სანამ მაგათ ესე კითხვა რატომ დასვით დიმიტომ რომ აი ბევს აწსა და აწუხებს ხო აი რატომ ჯვარით ამოყდა შვილი ხო აი რატომ აი რა დააშავა დაიმიტომაც მე მე შევთანხმებულიყავს საკითხთან და ამის გადაჭრა ნახეთ რა შედი თუნდაც თუ კი ერთი ჭიანჭველა არათუ ბავში უსამართლოდ არის რაღაცა ერთ მოკდენებული ანუ რაღაცა დიახ თუნდაც წენ არის ცოცხალი არსება მაშინ ხომ ერთთან მაგ პირდაპირ საქმე თუ მართლაც ასეა მაშინ ჩვენ ხომ ერთად ვარ ვიტყოდო სხვათაჩი ქართული სიტყვა დაუშვოთ მართლა არსებობს გმერთი ასისას მართალია ღმერთი ნიშნავს ნამდვილია ღმერთი და მართალია როგორც მორალური და არ არის მოიძოს არსობრივი. ანუ მართალია ღმერთი ნიშნავს თუკი ის მართალი არ არის, ის მართლა არ არსებობს. ანუ მართალიიანი შეიძლება ნამდვილია? ანუ ნამდვილი მაშინ იქნება, ანუ მართალი თუკი ის მოქმედებებს შე მართალი. შესაბამისად მე მხოლოდ ვუყურებ რომ სავსეა უსამართლობი თოე შემთხვევაში შემიгадаს ახედიდან. მაშინ მე დილემა მაქვს, მაშინ შეუთავსებელია ერთი ცხრმ სამართლიანი ღმერთი, ყოვლისშემძეგმერთი, ყოვლისმოწყალი ღმერთი და მეორე ღ神 სამყარო, რომელიც არის აბსოლუტური ალოგიკური, მოვლენების თავზე 90 წლის ადამიანი ზენატრება სიკვდილი და ყველა ნატრობს და ისვენებს და არ ისვენებს, არკდება და 4 წლის, 5 წლის, 19 წლის ჩვენი საყვარელი ბავშვი, აგერ ყმაწვილი როი გარდაიცვალა. სად არის აბა სამარ, აქ არ არის სამართალი. მაში რა ქნას? გადავაყენოთ ხერტი? აა რა, რა. ო მაშინ როგორ შეუთავსებ? აი ვაჟა, სადაც პირიმზეს ახარებს, იქუ მეთხრელია, ზვავისა და მაინც კი ლამაზი არის, მაინც ციტორფის ყავისად ბოლოს როგორ თავდება, ისე ძალა არ მაქვს დავისაო. და რახრას, რა უყო მაშინ თუ აქეთ გავიხედავ პირიმზია, તો იქით გავიხედავ ზვავი რომ ეს ამ შენ პირიმზეს ჩაიტანს ქესკნელში და ათასობით ბავს გადაეყოლებ. და რა გავაკეთო? გადავაყენოთ ღმერთი თუ ღმერთი მტყუანია, მაშინ ის არც არსებობს, არშე ნონსენსია. რო ღმერთი არის და ამ დროს ღმერთი არ არის, მაგ ნონსენსი, აბსურდი. ეს იმას, ეს იმას თيشებს თუ თქვა, რომ წყალი არის, მაგრამ ის სველი არ არის. აბსურდია, შეუძლებელი არის იყოს წყალი და სველი. ანუ შეუძებელი იყოს ღმერთი და არ იყოს მართალი. მაშინ ამათ რა უყო და სად გადავჭრათ ეს პრობლემა? სად გადაიჭრება და გადაიჭრება უფრო ხმად დანაყვაში. ნუ კრისტეში წმენით მიღება, ამის იქით რა არის, იმიტომ რომ ყველა ფერი რეალურია და უფრო ახლოს არის რეალობასაც აღჭურბდება და რაც უფრო მეტად ვიცით араის რაც არის ამ ჩემ თვალის წინ ახლა ხორცილი თვალის რომეთ მისის ღრმე საიდან მოდის ღрма და ბოლო საით მიდის რომელსაც ღმერთი ხედავს ماشي მე როგორ უნდა გავთავისუფდე რაც უფრო მიუახლოვდები სამყაროს ის და ნახოს როგორც ამას ხედავს ის ერთი მithopro ის რაც ჩემი ხედვიდან არის ძალიან უსამართლო ძალიან ქაოსური ძალიან ანარქიული ძალიან უსისტემო ლაგდება და ფაქტურად კოსმოსი მე ვქენი მე მონაწილე ვარ იმისა სამყარო ქაოსია თუ კოსმოსია ესე კვანტური ფიზიკა უკვე აი ეს მაგალითი ვიტყვი ახლა აი დაუშვოთ პატარა დედა ხართ აი დედა პატარა ორი წელიწადს ბავშვი სამი წელიწადს ბავშვის მამის უკეთებენ ოპერაციას ბავშვებს ვუნებრიო ხარ და ანახები საოპერაციოში ბავშვকে დიდ სარულ შევე. ახლა ურთულესი ოპერაცია, მყარი ქირურგია და ეს ქირურგი დგას, იქ ქირურგის თანაშემწეები და სისხში მოწარმოგიდგენიათ რა არის. ახლა უნდა ამოუღო რაღაცები, ამოაჭერ. ბავში გაექცა დედას წამით, ორი დღის ბავში. და შევიდა საოპერაციოში, იცნო мама, რომელსაც ბიძია ადგას, თავისიდანები სისხი მოსვრილი. აი ეს ბავში რა რეაქცია შეიძლება რომ გამოვა დედასთან რო უსა მართოთ ვეკცევენ მამამის და კლავე დააჯერებ მაგას რომ араშვილო ნუგეშინია ის კარგი ქირურგია უფსურია ბავში შედის ბატო ტუალეტი მისი ცნობილია არ არის განვითარებული შესაბამისად ის რაც ბავშური ხედვის ბორტება შენტვის დედასის სრულის სიმშვიდე რატო კარგი ქირურგია და გიხარია მე ორი მაგალითი კიდე ორსული დედა მშობი არობს კივის უკან შეხმას ახეთ თქვენ ქალები ხართ იცით რომ ეს ქალის ტკივილი მშობიერისაც არის ზღურული რაღაც ამ დროს ისევ შენი უფროსი შვილი შემოიპარა და ხედავს დედა ყვირის კივის საერთოდ დღეშია და ამ დროს მამას შამპანური უჭირავს ხელში დედი სკივილი როგორ მზადაა შამპანურის ასროლას და აბსურდი არ არის და ხედვის განსხვავებული ხედო ბავშვის და რა თქო შენ ქმარი ხედავს მომავალს, კივილის მიღმა იბადება ის, რომელიც გადაფარავს ამ კივის უსასრულ დიდია. ამიტომ სიხარული მეტია და შამპანური უჭერავს და ბავში ხედავს მარტო კივილს და მოყვება იმას არიც. მოდი ახლა დაუპროდეთ დაახლობთ ესეთი პროპორცი შეხედვაც, როდესაც მე ვხედავ ბავში იკარგება, იღუპება, მაგრამ მერთის შეხება, რომელიც იმ ბავშვს ხედავს არა როგორ შეეულს, არამედ უსუსს და ის ხედავს ბოლოსადმიდის შესაბამისად იმ ხედვიდან მისთვის ეს უკვე სხვაგვარი რაღაცაა ეს არ არის უსამართ მაგრამ ჩემს ხედვაში ტკივილია ამიტომ ქრისტე ყავს ჩვენ გმერთი ყავს, რომელიც შორიდან კი არ გვიყურებს, აი მე რო ვიცი რომ ეს ჩემთან მოდის და თქვენ თავის გიტეხიათ, თქვენ პკივილი არ მაინტერესებს, არ არ ყავს ასეთი ღმერთი. ჩვენ ყავს ღმერთი, რომელიც ჩვენ პკივილის გამო, ნიმის გამო რომ მან კი იცის რომ ციცოცხლე სიკვდილის ძლებელია, მაგრამ ეს ჩვენ არ ვიცით და ჩვენ აქვე რო გვალ უგეშოს, და ჩვენ უგუნურებით გამოწეულ პკივილში შეგვეციოს, ჩვენი სხეულს იცვამს ჩვენი ეს ჩვენსავით ეშინიას სიკვდილის ანუ მას მართლა კი არ კი არ ის მართლა შეშითი ის როგორც ადამიანი ავიდა ჯوارზე ის განისის ყველა უძულებას რომელიცაც განისის ადამიანი თავისი ახლობლის დაკარგვის თავისი ახლობლის დაკარგვის ეთკილზე ყველა ფერში ფილშილს დააღlasz თვითონ სიკდილის შეაბიჯა ფიზიკური წოცხალ შეაბიჯა დაინახა რა არის და კანკალებ мамаო მეშინიაო ამბობს, მაგრამ ერთი мама мама ამბობს დიდი მა რო შეეშინა ქრისტეს სიკდილს, მაგრამ არ შეძრწობა. ნახე როგორ იღmertიყვავს ჩვენ და ის რომ ის არ დაგველო და ის რომ მერე გითხრას რომ კიゲშინო და თქვენიქ, მაგრამ აი ხო ხედავ ცოცხალია შენ. არა, აქვე მოდის და საოცარი სიტყვა აქ თაცმიდებს თარგმнили სულიწმიდა პარაკლეტონ ბერძულად გადმოთარგმნა თაცმიდებს და თქვა ნუゲშინი ცელები. მე უფეოს ეცათაო ნუგეშიリ ცემ რა არის ნუგეში სიტყვა თო დაკერები ხე ნუგეშინი რა თქმა უნდა ანუ გეშა ნიშნა ნუგეშინია უთხრეს შესაბამის სულიწმიდა ვიდაリ ნუგეშიც ცე რატო გწდება ნუგეშინი ცველ ის რასაც მე ჩემი ადამიანური ცნობიერებით ვერ ვხედავ და გონიია რომ ეს უკვე ბოლოა დასრულდა ყველა ეს სულიწმიდა შემოდი რომელი მათ ისის იმის ბოლო ის ქრისტეს სულია რომელი მათ ისის ის სამყარო ის 2-დან მოდის, მაგრამ ის ისო ციკლი გარდაცვალება, შენი შილს იქ ხედავს ის თავის ლამას სამყაროში და მოდის რომ ამ ტკივილში იწეთოვანები დაგიყვენოს გულზე, სულიერი წეთოვანები და რაღაცა არამიწიერი სიმშვიდით გაგიწონასწoros ეს ტკივილი. შენთან ერთად განისთეს ამ ტკივილს და ამاومყავართ აქეთა. პლუს ის უმესადი წუთი სופელ. ამიტომ ქრისტე ამბობს, წუთი სופელში ჭირი გექნებათ, მაგრამ ნუ გეშინია. მე მიძレვია წუთისოფელ, ამიტომ გამისრავალი ისე ვარ წმენაში. აა რაც არ და დიდი ტკივილი იყოს, არ არსებობს, რომ ადამიანმა აქვე არ მიიღოს ნუგეში თუკი ის შეეძლება, რომ პოვოს ნუგეში, უფალსით და არ გასასწიგდეს. სამწუხაროდ ადამიანს ასე მართულა ემდურის ღმერთს, არ ფიქრობს, არ განშის, არ უყურებს წმენაზე, პირდაპირ ამბობს რომ რატომ მე ამის ღეს არ ვიყავით და სხვა სხვაothiazორის დაквиრებულივა упро мета гберц эмдуриан уцхоები შორი და רוიgeben ам ბავში რო могდე ვიдრე деда და შობერ შობლები რატომ ეს ეს მე ვიცი შობელი სხვა რეალობაში واردება баგოთ რომ ეს არავინ არის ის სხვა განზომილება იצება როდესაც ჯური ხდება განსაცდელი ჯური ჩვენს მი რაგებულ ციტადელს ჩვენს მოწესრიგებულ ცხოვრება სადაც ჩვენ ყავდა შვილი კარგი სამსახური ქмаარი კომფორტი ყველაფერი მა ეს განგების თვალი ეს არაფერი არ არის არ უფრო დიდი სიცოცხლე რეალობა ამიტომაც ა ეს გვენგერევა განსაცდელი აი ნაპრალში რომელიც ჩდება ამ განსაცელის მე რა დაუშე შვილი დატარდა ან რაღაც უახლესი რაღაც იგი და შემოდეს სხვაგვარი სიცოცხლის სხვაგვარი ნათება რომელიც დაკეტილიყო იმ ადამიანებში რომელიც ხორბდა ხოლუ ფიზიკური ორგანოებით დასაზღრულ ამ წუთისოფელში გესმით ანუ ამიტომ უყურეთ ამ ისევ დაუბრუნდეთ სად გადაצდებ ბორდების პრობლემა. არა მერთვის უარყო ფაშია, არა დაუშვათ მწخورების უაზრო გადაჩათულაში, არამედ ისევ შუა გულში დგომაში. გაუძლე ამ გრიგალებს, სხვათა შორის იობის მაგალითი, ბწინვა ლამასა იობზე მრავალ ტანჯული ვინ არი? તો საოცარი სიტყვი წერიათ და დააკვირდით. იობსაც ყველაფერი წაერთვა, ახლა არ მოუკვებით ეს. დიახ. და როდესაც აი ამ ამ იმაში ამ ატყი ხრო უჭერავს ეს ტიხის და მასთან ახლოსაც ვერ მოდიფერამო ყარს შვილები schwarzroxa სახ ყველაფერი განადგურებულია და კაცე აი ესე არ შეგეძლო საोच्च სიტყვებს ამბობს საोच्च სიტყვებს მეცია შიში ზარი რასაც ურთხოდ ისリスის მეშინო და ის დამატყდა თავს და რაშინო და რაზდიცია შეგაი იობი ბავშვებიდან ეყოფティს მასად და ყველა სიკეთით იყო ისე რომ თქვა უხეშად გაძეთ ძილა თიც ვერ ჭაყობდი სიცარილი ყველა ფერი სიკეთით და რატანჯავდა ماشინიობს იობს რატანჯავდა და მან არიცოდა ღმეკი რატო უყვარდა ყველა სიკეთით რაც ქონeba ქონდა ამithრო იყო შემოжаრული და ახსავს ამის გამო უყვარდა ღმერთი თუ იმის გამორი ის უბრალოდ ღმერტია ჩვენ გვყავს კომფორტის ღმერტი ჩვენი ღმერტი 90% არის შეზებorgებული მე თუ თבילად გარკად და შვილი კარგად ყავს გაისამსახური მაგ კარგი სამსახური მაგრამ სასალი ღმერტი ოფრა და მანები თავი იქამდე მე მე მოყვებით და როგორც ჩვენს კომფორტს შეეხება რაღაცა ჩვენ იმ ცუთას კარდონის ხაღარდივით გვენგრევა ჩვენი ხუხულა რომელიც გვეგონა რომ წოცხალი წმერა ყოდეთ თურმე ის ყუბილა ჩვენი წარმოდგენით შექმნილი ღმერძე макети, ჩვენი კომფორტის ღმერთი, მატერიიზმ ღმერთი, რომელიც აქ გვაძლევდა სიკეთეს და ამის ამას ურტყამს ღმერთის სწორედ იმ არ დაგინდობს. ვიდრე აქ დარჩები კერპის წყეობაში და შემდეგ სიკეთე, შემდეგ цаრილი დარჩა. ამიტომ მას უჭირია, როგორც შობელ ნემს უკეთეთ ბაუში, რომ გამოજાმთელდეს, მან დაგვარტყას და ეხა თოჯინები, წაგვარტვა, რომელიც ძალიან ვარ ჭაბღაჭებული, რომ შემდეგ უკამ ტირილის მე უკვე სხვაგვარი რეალობა დავინახოთ, რომელიც ჩვენი სულიсыз ბევრად და ათასჯერ უფრო მარგებელი იქნება ვიდრე ძროებითი წარმავალი არსება. შესაბამისად იოფი გადაიყვანოს მაღალ კლასში, რასაც და გაგიკვირდეთ. ნახე, იოფი ეს რო არ დამართო და ეს ტანჯვა, აი ეს კითხვა რო მე მერტი, მანს არა გამოצდილებით ღმერთის სიყვარული. ყველაფერი ერთ ეშინია, ძის ეშინია. რამე რო დაემართოს ჩემს შვილებს, მეყარვა თუ არა ეს ღმერთი და არის არქონეთ თქვენ ესეთი ფიქრი შშიროგაკ, ყველაფერი რო კარგად მიდის და მაგდროს გეშინა, აი დაუშვათ რომ დამეგრესეს კომფორტი, მე დავანთებ ისევ სანთელს, არიცი, გეშინია და ზუსტად იოფი გათავისუფდა ამ შშიშის ჯოჯოხეთისგან. რით არის აი ერიხფრომია ეს იმეტი ბიტა რუსულად ქართულად არ ვიცი იმეტი როგორ და თარგმნო კონება ფლობა ფლობა და ყოფნა ყოფნა ანუ იოფსკო და გამოსილება ფლობის მას ყველაფერი კონდა და იყო კარგად ღმერთში მადიდებელი ის კი არა შვილებმა იქე ფიქრებს შეწოდეს და იმის გამო საყვანсел და რა გინდა მეტი მაგას არის ფلوبით ღვთისმოსაობა რომელიც ყალბია იესოს არაფერი არ აქვს და ჯვარზეც კი ღმერთს ადიდებ ნახე რა გზა მეორე არის ყოფნა და იოფი რატომ მოაშორეს ეს ფلوبა გამოთავისუფლდეს ამ გამოთავისუფლებამ აი ახე წარმოიდგინეთ ახლა ზვაში იყო და მარშველი რგოლზე იყო ჩაჭიდებული და ამით ინარჩულებს თონაცობობ და ამიტომ წაგართვა მარშველი რგოლი rato წაგართვეს შეგონი არა ვიღაცა გღუპავს მაგრამ ინ წაგართო იმას უდარეს ცურვა ისწავლა შეიძლება ჩაყλαბო წყარდე იუბმა ჩაყλαბა წყრები დაიწყო ბუზღუნი წოწუნი ბუნებრივია იქ მეგობრები ეუბნები ეს თავს იმართლებს არა მე რა უნდა ჩემთან რა დაუშავე მიდი ზეს კარგია ეს პერიოდში რო იtcpია ყოლმე და ამ წყლები რო გადაყლაპა და რაღაცა ხედა ამトゥრს გაცურა იმიტომ სანამ რგოლი გახ შეცურავს ვერ ისწავლი სანამ ჩაფრენჯი ხარ მატერიალის სამყაროში მატერიალური ადამიანი ხარ და მატერიასთან ერთად დაიხცნები როგორც კი შეეული წაგივა მთელი მატერიალის სამყაროს გახრებას შეთან და შიგით იქნება სიციარიელი ამიტომ ეს ქონებიდან ანუ ყოვიდან ფლობიდან იობი გადადის ყოფნაში და საიდანჩას ბოლოს როდესაც გრიგალიდან დაელაპარაკOutputFile და რა თქო წერი გრიგალს რა არის გრიგალი გრიგალ მარწარტოა იობს ყველაფერი გრიგალი რომ მოდის რა საკეთებს არაფერს ქواسქვაზე არტოა ანუ გრიგალიდან დაელაპარაკა იობი რას ეშავს რომ აი ამ განძართულიობს უკვე რომ შესაძ მიციერი არაფერ არ დაუტოვა წართვა ყველაფერი გრიგალმა 50 კითხვას უსვამს არაფერს არ უხსნის არაფერს არ ეუბნება ართ ფილოსო აქ კითხვას უსვამ და რა კითხებია სადიყავის შენ როდესაც მე ვარსკვლავებს ვკნიდი როდესაც გვის ისინი ჩავკეტე როდესაც რაღაცა ესეთი დიდი ცხოველებია იმას თუ და ფხეცებს ვკნიდი ამას ვკნიდი იმას ზერტვარს galaktikებს ამ 40 სადიყავის ანუ რას უკეთებს იცი შეიძლება ეს პატარა სასათბური რაღაცა კონდედი სასათბურე ღმერთი შენი გამгоნილი ღმერთი და ამას რაღაცა დაიჭუტა ეს წაგერტვა და ამბობ რო მე არავა ეს მე გადამაყენი. ანუ იმის ფონზე შერცხვა იობს რა პატარაა ის რაც ჩვენ გამოვიგონეთ და საიდანაც მე ესე იგი თუ ჩემ ძროხას შეეხო რაღაცა მერწე ვამბობ არა აქვს ამართალიო. ან ჩებს შვილს თუნდაც იგი შენი შვილი არც იყო მე გაჩუქე ისიც. ამიტომ შენ ამ კომფორტი შენი შეკვნილი მოდელი დაგინკiria ფაქტუურად. და შენ ამბობ რო მეტი არ არისო შეარცხინა და იობი ამბობ ბოლოს აკადის შენზე შორიდან მეც ვქნadim. ახლა კი pirispir vikhila qualaperi bagaze khelets videbda chumbdebia ai gachumbeba rasi chebs itsi meukve gmertik i ar tsams meukve gmerts ki aktsem taqvans meukve mesmis qualapershi ratsam tsutisope shekleba bavshi ukdeba to rats usamartlobebia me amis migma u khedav mzesavid martal natebas romertanats sakme ara ak arapes ak rats ari sad es ari patarasasature dgomaroba ragatsistvis shekmnis ukve sva tema ეს ცუთი სופელია ქართულમાં კარგად დაარქვა. თუ არის ცუთი სופელი, არსებობს დიდი სופელი. ამიტომ ქართველი ცუთი სופას არაზოს არიღებდა როგორც მიზანს. ის იყო ძროებითი სადგومي, აი როგორც ჯოხ სახლის ამ ხოჯა ყოველ ზომა. რატომ არის ეს მე იგი ვარ ვიც სופას არ მოკრებ კი და რად ვერა ის სიკტილი მოხსნეს ათის თამაში და ნიშან. ანუ უკვე იცვლება დამოკიდებულება ხორევის მიმართ. როდესაც შენ ეს მოტივი ეს მიდგომა არ იცი სწორი მიდგომა მაშინ შესაბამისად უკვე ცხოვრებაში ყველაფერი ძნელია მაგრამ როცა შეიძლება რაღები ხარ ამ მიდგომის სწორი მიდგომა გახ მაშინco სუსხანა ერთ უקורებს ცხოვრებას, აისად განაილახება, ბოროტება. ამიტომ ჩვენ ვერ შევცვით ვერანაირი პოლიტიკოსი, ვერანაირი მეცნიერი ვერ დააყენებს ნულზე იმას, რა ვინ არ მოკდეს, რომელმაც ხობამ შეძლოს, მითხარი, რომელმა სოციალურმა თეორეტიკოსებმა ან რელიგიამ ის რომ ადამიანები არ მოკდეს. არც ქრისტიcte წდილა, ქრისტეს სიკწილი კი არ გაუკვან, სიკწილის არც შეცვალა. შენ შეცვალა ეს კი არ შეცვალა, შენ მიდგომა შეგიცვალა და შენი მიდგომის სიკპილი რომელს ადრე გუპავდა და მთლიანად გშთანდგავდა, უკვე გახდა სხვა რაერა და აი როგორ თქო, ბახურშტი კოტეტის ზაკ რაღაც ლიექსპატარე როაცემ თავდება რომ სიკვდილი დედა ყოფილი ციცოცხლის დედინაცვალიო, პირიქით ამბობს და იოანე მახარობელიც წერს რომ გარდაიცვალები თო სიკრილიდან ციტოცხელაშია და ჩვენ პირიქით ამბობთ გარდავიცვალებით ციტოცხედა სიკრეთშია და ტირი და მიწას დავტენილი შესაბამისად სად გადაიჭრება ბოროტების პრობლემა არა თვითონ ამ რაც მე და ჩემთვის ბოროტება და უსამართლობა იმის დალაგებით და სოციალური რეფორმებით პოლიტიკური რეფორმებით დაუშვათ იმდენად კი ესე საჭიროა არამედ ჩემი ზრდით ჩემი გაგებით მე პატარა ბავშირო ვიყავი ინდაურს რომ ნახავდი აი ესე რომ წამოვიდოდი და მეღონა ურჩხული بودის შემი გასახსები ადგილა გული მისკდებოდა მაგრამ ახლა იგივე ინდაურზე მეცინებ და სადღაც რა ბოროტება პატარა მურია შეგაშინებდა მერე დაგიკავებდა ეს დიდი მურიას გააჩერე და პურს მოგცემ და ხელში მისცემდი მურია ძმაკაცი იყო მაგრამ ის ისკდილი გეშინებდა ახლა იმის გამო რომ მურიასი გეშინია ინდაურის ტყის გავშე ხოთ ტყე დავხოცოთquela მურია შეეძე გადავაცხო თუ შენ უნდა გაიზარდო 아무তো პავლე მოცკული ამბობს როცა ბავშვში ვიყავი, ბავშვურად მეტყwelებდი, ბავშვურად ეე ცხოვრობდი, ბავშვურად ვიქცეოდი. ესე კაცი გავხდი, ბავშვურად. შესაბამისად სამყაროს ახმა ბოროტება, ეს არის ბოროტი მზერა, უმწიფარი მზერა, თუ შენ კაცი გავხდები, ანუ შენგან უკვე კაცი იყურება, ანუ ღთის ქრისტეს მსслеებებით მulantebuli, აღდგომის რწმენით, მომავალი სიწოცხის რწმენით შეიარაღებული კაცი ეს, სოთაშვი ქართულში კაცი ფუძე არის მ კაცი. რატომ სიმკაცრე აუცილებელია ავთანდილ ზუკეს ერთი ვარდიცა ხელი ძლავს დაnablaჭივები და თარელზე წერია უბედი ჩემი უბედური ჯერცა კიდევ ვერ გამეფდა ხელman ვარდი რადიხელთა თუ კი აღარ ვერ მოკრებდა ანუ ჩვენ კაცელ ქირუქსო მკაცრი ხელი არ აქვს დო ვაიმე სისხლ შეეშიდეს არი მეწოდებიო მაშინ ის ქირუ უნდა გამკაცრო ცხორებაში სისხში აი ხმერჩა ყოფილი ხ ეს ყველაფერი მთლიანად უნდა მივიღოთ ამიტომ თუ ბავშვი ხარ შეჯوبيა მოგარიდონ ჯერჯერობით მაგრამ არც ბავშვობაში არ უნდა დარჩი ნელე და უნდა განისაზდო ცხოვრებას უყურო არა ლამაზი კუთхиდან და არა იქიდან რომ არიქა ეს ეს კარგია ეს чуდია უკვე დაუნაწევრებლად იღებ უკვე ამისთვის კაცობაა საჩვენი ვინ არ კაცი რომელიც არ შეторტმანდება რომელიც არ დაახარისხებს რომ ეს კარგია ეს чуდია და რუსთაველის იმით უკვე ბოლოსკე მივდივარ გენიალური აავთანდილის ხოტბით ხმეთის მიმართ მადლი ღმერთსა შემომქმედა არსთა მხაცა ვისგან ძალნი ზეციერნი განაგებენ ახაქმნაცა იგიქმას ყველა კასა იდუმალსა სუქსა ცხაცა ხამს ყოვლისა დაჯერება ბძენის ჯერა მოწევნაც ახლა ორი სიტყვით რო კავში პრო ანუ იდუმალი და ცხადი როstavits terminebie ბოროტი და სიკეთე გუგスタველი ბოროტება არ არის არცობილواد ბოროტ იदुმალია ანუ ეს შენთვის არის ბოროტი იმიტომ რომ შენთვის გაუგებარი იदुმალია და ბოროტ შეზახი ბავშვივით მაგრამ როცა გაიგებ მაშინ ის უკვე კეთილი ცხადი ეს არის კეთილი გაგებული તો ორივე ერთიღმეთის გამოდისო ამიტომ ძენი ვინარიო რომელიც არ გაყופს ამას სე ძენი ჯერა მოწევnatsa შენ უკვე გამთლიანებული ხარ, მაგრამ შენს არსებაში როდესაც გამთლიანებული არ ხარ, ანუ ბავში ხარ, ماشي სამყაროს უყურებ ორ მაგად, შეხულებრივ ადამიანს და შინაგან. ესე იგი, რაც შეხულების დისკომფორტი ემასიღებ როგორც ბოროტებას, რაც შეხურის სカーგია, იმას იღებ, ხო და ის კი გეუბნება არ დაqo შემაყ ישראל ადონა ელოხენუ ადონა ეხა მე ამ ფორმულას ებრაულად ვიტყვი, იმიტომ რომ როგორც ლათინური სენტენცია, ამის თარგმანცა არ შეიძლება ეს ყელამო და გული ფარძო და მოვიбеჭნო. და აქედან მოდის ისო. ერთ ისმინი ისრაエル უფალი ძენი ერთი ღმერთია. რას ნიშნავს ის უფალი, რომელიც აქ არის, მრავალგوارობაში ვლინდება, ის აშემია, ანუ აშემია, ერთი ღმერთი და 엘ოхимი, რომელიც זალილ, ვისგან ზალნიზაციები, ანუ ეს ზალნი, სხვადასხვა ზალნი, რომელიც აქ ზემოქმედებე, ისიც ის ერთი ღმერთია. ამიტომ ისმინე, არ დაqo, არასოდეს არ თქვა, არមានო ზალა სხვა ღმერთებს, მე ვარ სიკვდილის მომნიჭებელი, მე ვარ მაцоცხელი, მე ვარ ჯოჯოხეთში ჩამყალი, მე ვარ ჯოჯოხეთიდან ამომყარ, ჭრილობას მე ვაყალი, მე ვებკურნალ, მე ვარ ნათლის შემქმნელი, ბნელი შემქმნელი. აი ამას არობა სიმკაცრე? რომ 2:1-ად, აი ვაჟი რას ამბობს? იმიტომ ამბობს, რომ ეს 2:1-ია, რა უხოთ ახლა? რა უხოთ, თუ დავანაწილებთ ბავშვ ხარ მაშინ, მაგრამ კი ბატონო, დაგტყდობთ განგება ბავშვობაში მაურია გაიზარდე. ამიტომ ბოროტება გადაიჭრება არა იქ, სადაც ჩვენ მოვიрგებთ ახეთ. რაცებს ან რაღაცას ვცდილობთ რომ რაღაცას თვალი არ გაუსვდეთ და რაღაცა გამოვარჩიოთ არა კაცრი მზერით ზერდით უსა ჩვენ შეგვიძლია დავდგეთ ცხორები შუა გორჩა დამსეთყეთ sao დამსეთყვე ახავარჩემი თავით ვაჟარო ტოტალურად მიიღება დაუნაწევრებ და ეს ყოველას არ შეუძლია ადამიანს არ შეუძლია მაგრამ რაც არ შეუძლია ადამიანს შეუძლია ღმერთს ქრისტეში ეს gaket აი ეს არის ჯვარცმა და ქრისტე გვაძევს მადლს კომპენსაციისთვის, რომ ნუგეშინი ცემელდ, რომ ჩემს ამ დაუცველობაში, ჩემს ამ მიტოებულობაში, ჩემს ამ სამყაროსსა და სტიქიები ბობოქრობე და რომელიც ახსნის თავი არამაკ და არ შესაძლებო არამაკ მოდის ნუგეში, სულში რომ იმ ვინ არის ეს ნუგეში ცემელ, იგივე ქრისტეს სული. ვინ არის ქრისტე? ვინ გაიარეს ჯოჯოხეთი, ეს წუთი სოფელი, გა ბოლომდე გამოფატრა, გაანათა თავისი აღდგომის ხარული, გააუქმა, ფაქტურად არც არსებობ. უკვე ის ჩვენს დააუციwel ტვინის წარმოgqlgenაში არსებობს უკვე სიკვდილის სიკვდის არ სიკვე არაა დაკარგა ქრისტეს ამდგომით უკვე სიკვდილი არ არსებობს არსებობს ურწმუნო მდგომარეობაში ის ვინც შეულები რა ცხოვს მაგრამ მაშინ უკვე ჩვენ თავს დავაბრალოთ ამიტომ მოუხმე რწმენას წმენით მადლის შემოვა ჩვენში აღდგომილი ქრისტეს მადრი რომელიც ჩვენთან ერთად გაიყვანს აი ამ უკუნეთში აი ამ დააუციwelობაში ამ გაურკვეულობაში და თანდათან თანდათან აი როგორც ადამიანი სიბინელი შეშინია შეენდება ზეამოდის ამოდის და შემომატენდა ويتქვის ასე შემოგვათენდება და ფაფუ გაიხედავ გამოსდა არ ფე არ არის არ არის ბოროტებას კვებავდა ჩვენი gaukweuloba ну ეს ცოტა მომავლის პერსპექტივა და დიდი ის არის ჩვენთვის შეძენობი მომავლის და ნატრისაгали მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ შეგვიდეთ ძმენით вино გეშოთ ამით არ არის აუცილებელი მაინც ამეთxffედავთ მე თუ შენ გერდობი მე არ ვიცი სად მიட்கავარ მაგრამ მე ამ დობას ჩავავლებ ხელს და შემიძლია შვიდად გაგ ამ მეტაბზე წმენას გავყავართ ჩვენ ამ სიბნელიდან წმენის და იმედით ხოლო სიყვარული გველოდება როგორც ჩვენი ამ ძალისხმევის შედეგი ბოლოს როგორც ნაყოფი. დი, ძალიან დიდი მადლობა ამან. აგურამ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ძალიან კარგი ესეთი ემოციურ ნოტაზე დაასრულეთ, 아무তো თავს მე არ შეგაჭენთ, თუმევად გამოთქვი თქვენიაზე, თქვენი ძაძრი უნდა გამოთქვათ კორექტულად. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე.